მორიგჯერზე ზუგდიდში ჩამოსულმა პოლიტიკოსებმა ნაციონალური მოძრაობის მხრიდან იცრუეს და მათ შეეცადნენ რაღაცა ისე წარმოეჩინათ საზოგადოებისთვის, რაც რეალობაში არ იყო. ბატონმა ედემმა, რომელიც იყო თავის დროზე თუ არის, ვერ გეტყვით როგორი მენეჯმენტი აქვთ ახლა ნაციონალურ მოძრაობაში და როგორ იყვანენ ან როგორ ტოვებენ ისინი საკუთარ კოორდინატორებს, ჰქონდათ პრობლემა მენეჯმენტის. ის ადამიანს პირდაპირ საუბრობს, რომ არანაირი ზეწოლა, არანაირი შეთავაზება, არანაირი მოსყიდვანა რაიმე ფორმით იძულება მასზე არ ყოფილა და ეს ხატყობს იმას, რომ ზუგდიდში კამპანია, რომელიც აქ გეგაშენგელიას და კამპანიას, რომელსაც მართავ მე, აბსოლუტურად დამყარებულია იმაზე, რომ ჩვენ გვაქვს უკეთესი შეთავაზება ზუგდიდელებისთვის და ზუგდიდის უკეთესი შესაძლებლობების შექმნა შეგვიძლია ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალური მოძრაობის არჩევანი კი მდგომარეობს პროვოკაციაში და მორიგჯერზე კვლავაც ამ ქალაქში, ზუგდიდში და სამეგრელოში პოლიტიკური ეპიცენტრის შექმნა, რომელზეც არაფერზე არ იქნება დაგმობილი. 1000 ლარის გადახდა, იმიტომ რომ საზოგადოება შეცუმაში შეგეყვანათ. არ არის მოსყიდვის ფაქტი და არ არის ხერხემლის არდაუ. არა, არა, დაასმევნე, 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 შეკითხვა და ასე. და თქვა 1000 ლარზე გაურიგდნენ მას 600 ლარი. არა, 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 ბძანე, ბძანე. 1000 ლარი შეთავაზეს მას, გადახდილია მისთვის 600 ლარი, 400 ლარი აწი უნდა გადაეხადათ მისთვის და ეს 1000 ლარის გადახდა დაპირება, თუნდაც არ არის მოსყიდვის ფაქტი იმ მიზნით, რომ საზოგადოება შეცდომაში შეიყვანათ, რომ თითქოს და კოორდინატორებს თანხა არ გადაუხადეს და არ მოგცემთ ამ თანხას თქვენ. აი ეს აზრი დაიფიქსირეთ. ინფორმაცია. თქვა ნაყოფია სახელი დაეკავშირებინათ ამასთან. ინფორმაცია, რომელსაც თქვენ მე ახლა მეუბნებით დავრცელებთ, არის სიცრუე და უსაფუძვლო. თუ ბატონ ედემს ან ნებისმიერ ადამიანს ლევან ბეჟაშვილიდან დაწყებული ნებისმიერი სხვა ჩამოსული პოლიტიკოსი დამთავრებული აქვს ესეთი ინფორმაცია, შეუძლიათ მიმართონ სამართალდამცველებს, გამოაქვეყნონ, გაასაჯაროებონ და მეკპირდებით, რომ ადამიანი, რომელიც ვინმეს რამეზე აიძულებს, ნამდვილად იქნება დასჯილი. თქვენი მხრიდან არ ქონია ამ ფაქტს ადგილი? არა.